დაუძახე შენ აი მზარა ძმა, ვერ ამახია ორი მზა. ერთი ცოტა უხერხული კითხვა მაქვს შენთან აჩიტო. მეგობარს რას ვერ აპატიებდიო, მაგას ნუ მკითხავ ახლა რა, რაც კიდე მკითხე და რა მიდი გამოუშვი. არა ბიჭო, გეტყვი ახლა, აი ქალებს რო ასაკს არ ეკითხებიან. ეგრე შოფლებს არ ეკითხებიან რამდენს წვავსო და მაინც მაინტერესებს რამდენს წვავს შენ। ბიჭო, მომისმინე გეტყვი აგერ ახლა რამდენს წვავს ჩემი მანქანა თავიდან ძმაო. 6-7 ლიტრას წვავდა, არა. გუშინ ძმაო ახ გეტყვი აგერ ევაკუატორი ჩამოვიყვანე სურამიდან, ძმაო 4 ლიტრას არ გექცე. ვა. სურამში იყავი ბიჭო. მერე მე ვერ შემომიარე. შენ რა ბიჭო აქ აქეთი ხარ გაზის ბალონივით და ვის უნდა შეიარა შენ ჩემის გადანგლეული. რავი ამ თავს სულ სახლშია ხოლმე და. ართო ვინ არის? მამაჩემი. ავთოს. მამა შენ ჯანზეა კიდე. ვა როგორ ასე და. ბიჭო, ეგ კი არა, აი იმ იმან რო გააკეთებინა სვარჩიკას ბიჭმა. მარჯვენა საჭენი მანქანა რო იყიდა, ხო გახსოვთ ეგა? ხო. ხო და საჭე გადაუტანია მარცხნივა და ხე შაშხდომია. კი მაგრამ რანაირად ბიჭო. რანაირად და ის საჭე რო გადაიტანე, ეგ პედლები გადატანა დავიწყებია და. რა დაბდურა რო იქნება კაცი რა. ეს ვინ ისე ლაპარაკება ბიჭო, ამდენს გამაგე ორჯერ დაასველე ენა ჟოლო. რავი, მეგრულად ლაპარაკობს და რას გავიგებთ რა. უნდა გვესწავლა მეგრული კაცო. გინება გვიცი მეგრულად ეხლა და რავი, შავი გინი. მე იცი თუ ჩემი ძმა ხარ, თავის თავზე არ ეგოროს ვიცხას არ გაგვიპოს რა ქვია. საიდან ეცოდინება ეხლა აი ვიღაცას აი რავი კაცო. სადან, აბა თბილისში იო. ო, ო, მეგრულ. ბიჭო ვასილ. ხო. მათხოვე რა იქნება შენი მარშრუტი, არა აი ზეგით ვინა ტურისტები ვყავ და. არა ძმაო, შენ არ გაგიგონია მანქანისა ცოლის თხოვება არ შეიძლება ძმაო. რავი, აბა გურამას ცოლი ტრაქტორია, ხან ვისთან არის და ხან ვისთან, რავი, მაგიდე დავატიე. თუ თხოვება არ შეიძლება ეხლა ეს რა. ბიჭო, ისე მძღოლები მაგარ ცუდ დღეში ვართ, არა? მარტო მძღოლები. რას წუწუნობ ახლა, რა გინდა ახლა, რატო ვარ თვითონ ცუდ დღეში ერთი გამაგებია? რა რატო ბიჭო? ვინც რამეს მიქნავს, ყველა იმას ეუბნება შენი ჩამამთრევი დავატირეო. ჩვენ ჩამოგვყავს ყველა მაგიდე დავსვათ. ბიჭო, ორი კაცი ახერე, თუ მიდიხარ თელავში, აქეთ გადამოდით. რაღაც დადიხარ მადაში, ჩემი. არ იცი ან ხაშლამას მიუსწარი ან რამეს. აი მანქანის ფულსაც ეხლა ამოვაგდებ და უნდა წავიდე კახეთში. მამკლა ბიჭო, აი საცობებში იმანა რა, გინებებმა. მე მენატრა ჩემი კახეთი მაგიდე დავატირე. მე კი ვარ მაინც აქ ქართლში აქ მაგრამ სურამი მაინც სულ სხვა არის. ჯერა იცი რა ჰაერია ბიჭო მარტო იქ. ჰაერი იქნება იქა, მაგრამ იმნაირად ადგილასაც ცხოვრობ შენ ჩემისა, მარტო შენ არ ყავ მანქანა და რა დააბინძურებ და იქ. ჩემი იმერეთი. რო გამახსენება სულ მეტირება ბიჭო. ო მეცა. ახლა მანქანა კაი თხელი ჭადები, კაი შეყენე. შეძებარული ნიგოში გადაკვანძულებ რა, კაი ჭყინტი ყველი იქ წიწილა ტყემალში გვალად მოხარშულდან გვერდიდან რო შეაყრი მანეს და რო შეადნებო. რო ბიჭო. რავი, დედალი გავიგე მარტო დანარჩენი ვერაფერი და ეგე ჩვენი სუფრიდან მაიპარა ეხლა მე ხო ვიცი. პრასი რა სანატრელია მაგიდე დავატირე. რავი რა. რას იგი არა? აპარაკობს ესა კიდეა შაჭამატვინი რო გეგონება კოდა ლამაზი ზურგზე. ვიზია შობესა. მოგე. მანელი. რა იყო ბიჭები? მაცადე ერთი წუთია გადმოგიდე გამკაროთ შენ ა? აი მამკლა ერთი არ ამ რა ხდება ბიჭები? უნდა გადაურეკო კაც. შენა ბიჭო, აი შენა არ მეგენატრა სამეგრელო, ჰა? აუ რას ამბობ ჯიმა შენ რომ მეუბნები ბიჭო მე ვგიჟდები სამეგრელო ისე მიყვარს გამიგე? მხარი არ არსებობს მაგაზე უკეთესი კაროჩი მაგრად მიყვარს მე სამეგრელო. რას იძახი ბიჭო, რას იძახი რა აი შენ იტყვი? თუ ეგრეა მაშინ ძმაო კახეთი ყველას აი ჯობია და ეხლა თქვენი კრუსნი არ გავიგო. დაიცა ბიჭო, რას იძახი? ქართლზე მაგარი არის რომელიმე ბიჭო, ჰა? რა ქართლი, ვაფშე არ ისე გიყურებ ახლა, გიყურებთ აგერ გისმენთ რამდენ ხანი ჩერჩედებთ ასე სამი. გამისმინეთ და მე რას გეტყვით ბიჭო იცით? რომელ მხარეზეც შეხა დავალაგოთ მარტივად. მიდი ა! რომელ მხარეზეც მეტი სიმღერაა დაწერილი ის არის ესე იგი უკეთესი ზემი. მომიგია მაგიდე. ასე მაგიდა. იმერლებს ახლა არ რა მოგიგია იმერლებს არ შეგვეჯიბრო თქვა გეუნებით გეიგე. ეხლა რა შია საქმე, მაიხედე. ვითომ რაც არა კახეთზე რა ცოტა სიმღერები გვაქვს თუ ჩვენზე მეტზე ვბრძოლობდით ეხლა ახლა ახმად-ხანის დროს. არ იცის ყველა ისტორიაში რატო? აი მითხარი. გაჯერდი ბიჭო ახლა ახმად-ხანი თუ არა ის ქართლზე რა ცოტა არ იძმავდა წერილი. ია სამეგრელო? გაჩერდით ახლა თქვენ ნუ ლაპარაკობთ ეგ სამეგრელო მაგარია ვაფშე კაროჩე არ გადამიყვანეთ. კარგი ძმო, კარგი რო ამაიქოქავ ხოლმე რა იყო, რა იყო ნაპერწკალი ხარ თუ ვინა ხარ. ეხლა მაშინ აექა ვიმღეროთ ყველამ ჩვენი კუთხისები ხალხმა შეაფასოს რა სიტყვით. მე. კი ბატონო, ძმაო, ვიმღეროთ. მიდი დაიწყე მაშინ. მიდი, მიდი, თვითონ დაიწყე ეხლა. მე ვიწყე, მიდი, მე დავიწყო. დაიწყე, მიდი. მე ვიწყებ ძამია, წევიდა. აჰა, მიდი. აბა მიდი. ჯერ ვეყავ.